და დაჩო აგრძელებთ გამოშვებას. ბაღდათის რაიონული ორგანიზაციის დამფუძნებელ ყრილობაზე თავმჯდომარე ვერ აირჩიეს. აღნიშნული პოსტისთვის მაია კბილაშვილი და თინა კელენჯერიძე იბრძვიან. დაპირისპირება მათ მომხრეებს შორის თავდაპირველად მანდატების არასაკმარისი რაოდენობის გამო დაიწყო. მაია კბილაშვილის მომხრეები აცხადებენ, რომ თინა კელენჯერიძე ნაციონალური მოძრაობის კადრია. თავად კელენჯერიძე ბრალდებებს უარყოობს და არეულობის ორგანიზებაში ქართული ოცნებების აქტივის ადანაშაულებს. სიტუაცია საპარლამენტო უმრავლესობის წევრების ჩარევის შემდეგ განიმუხტა მათ მხარეებს მოლაპარაკება შესთავაზეს და კონსენსუსი სის შედეგად ყრილობა გადაიდო. რაიონული ორგანიზაციის თავმჯდომარეს შაბათს აირჩევენ. პირველად მოხდა მანდატების დარიგება. სასურველი იყო იქ ემუშავა მანდატის უფლება, ვისაც უნდა მოეპოვებინა იმ სიის შედგენაზე ჯგუფს და ის გადაწყვიტა და ერთპიროვნულად არ მომხდარიყო ამ ხალხის შერჩევა. ეს კატეგორია, ვინც ახლა გარეთ არის მართული მეუნდი კინაველიცისაგან და მისი მეუღლისაგან, რომელთაც გული დაწყდა კონშკაფში, არ იყვნენ უფოსა თავის დროზე და აი ეს ქუჩიდან მოყვანილი ადამიანები შემოჭრილები, ხდილობენ რომ კონფერენცია ჩაიშალოს. კონფერენცია ვერ ჩაიშალოს.